არ უნდა სოციალურ ქსელში გამოჩენა. არც სურათის დადება, არც სახელის და გვარის დაწერა რაღაც მიზეზების გამო, იმიტომ რომ ზოგი მუშაობს ისეთ ადგილას, რომ აკრძალული შეიძლება ქონდეს სოციალური ქსელები, არ არის გამორიცხული. ან უბრალოდ ცოტა ისეთი ადამიანი იყოს, რომ არ აწყობდეს, რომ ჩანდეს მისი სახელი და გვარი და პროსტა სკროლავდეს ვიდეოებს და ბაზარებებს, თუნდაც ლაივებსაც უყურებდეს. მაგრამ ესენი არიან ყველაზე ჩმორი ადამიანები მთელს მსოფლიოში. აი ხა ამას რო უთხრა მე, მოდი შენი მეთ რა ქვია, ჩაბერთე მას რა ქვია კამერაში და დამენახე სახე თქო, ხო? თავს დავდებ, რომ ამასა ვერ გაბედავს. ვოისით ჩამერთვება, მაგრამ კამერით ვერ ჩამერთვება, ვერ გაბედავს, ანუ არ არსებული არ. თუ გინდათ აი რა ხო დაგიმტკიცებთ მაგას. კი ბატონო, მოდი გამოაგზავნე და დაგვენახე სახეზე. გამოაგზავნე. აი ხო დამტკიცება. თუ დაგვენახება, ხო მე მოვიხდი ბოდიშს და ვიტყვი რომ ვცდებოდი მეთქი ბაზარი არ არის. მზადა ვარ, რომ ბოდიში მოვიხადო ამის გამო. სახეზე არა ყავს. აი ხედავთ, ანუ არ არსებული არ მეგობრებო და ესეთი კატეგორიის ადამიანებზე უბრალოდ როგორ შეიძლება გაბრაზდე, ან ვერ გაბრაზდები. ერთადერთი უნდა შეგეცოდოს, ვინც ახარ, რა ვიცი, რა გაწერია, გისურვებ, რომ ისეთი პიროვნება გამხდარიყო, რომ საკუთარი აჩრდილისაც აღარ შეგშინებოდეს. ჩემო კარგო და ვაიმე ძაღლი კი რაღაც გავგუტე. ანუ აი ხო ხედავ, აი ესე არ უნდა გაიბანძო ადამიანმა თავი, გასაგები არის? გასაგები არის ჩემო კარგო? მიხვდი შენ ადგილს ცხოვრებაში? ხო მიხვდი შენ ადგილს ცხოვრებაში? შენ ახარ უტრაკო მეტრაკე დედა. ხო და შენნაირები ჩემნაირებს ვერასდროს ვერ შეედრებიან, შენ მანძუკია. შენ და შენნაირები ყოველთვის იქნებით იატაკქვეშ შემძვრალები, რომ არ გამოჩნდეთ სახეზე ვინ ახართ და ესე დაუწერთ ადამიანებს კომენტარებს, რომ საკუთარი ეგოები დაიკმაყოფილოთ და ამ დროს დარწმუნებული ვარ, ისეთი უბედური ცხოვრებით ცხოვრობ. აი მე კი არ დაგცემ, გასულელე პირიქით, მე არავის არ ვუსვამ უბედურ ცხოვრებას. შეიძლება უბედური საერთოდ არ იყო, არც გაჭირვება ქონდეს, ფულიც ქონდეს, მაგრამ პიროვნულად ისეთი განადგურებული იყო შენ ტრავმებით, რომ საკუთარი აჩრდილისაც კი გეშინოდეს ადამიანს. ხო და აი ეგეთი ხარ შენ ზუსტად. შენ რო ხა ჩართულიყავი და საკუთარი სახით რო დამლაპარაკებოდი, მე ბოდიშს მოვიხდიდი, რომ მე ვცდებოდი ამ ადამიანში ნამდვილად და რავი, არც გაგლანძღავდი, რომ შეგეგინებია. იმიტომ რომ მიყვარს მე გაბედული ადამიანები, მაგრამ შენ გაბედული კი არა, ყლე ხარ შვილო. ხო და იცოდე შენი ადგილი და შენი ლეველი ცხოვრებაში, დედა. და ჩვენ ტრანსებს ნუ გვედრებით, ძალიან გთხოვთ რა, ანუ ტრანსგენდერ, ტრანსუხა ქალებს ნუ გვედრებით. ბარეური კაცი დაგვიდგებს ტრანსებს იმაში გაბედულობაში და უშიშრობაში და ადამიანობაში და ვაჟკაცობაში. ვაიმე მომეცი. ეს ხილს ამა რაღაც ის ძალიან ისე დაკავს, ანუ ის. აუ თავიდან ძალიან საჭმოცა. მე გამკაიცნებება. მარწყვი აქ კიდე. მარშმალეო, რა ქვია მარშმალეოს ქართულად? მარწყვი და რაღაც არ კიდე. კრემი, მე ესეთი ტკბილი სუნამოები არ მიყვარს რა. ვაიმე დედა. თქვენ წოვეთ ივანიშვილის ყლეო. ვაიმე რა, მე თუ მინდა რასაც მინდა ვისაც მინდა იმას მოვწოვ, შენი კითხე შეუბედურო. რაზე მოძრო? და იმას მოვაწოვიებ, მანახე. აა შენ თვითონ ღეზინა რა? ხო. შენი კითხე შეუბედურო, ეგ ყლის ნატურაში რო გძვრება, სულ თორე. მე არაფერი არ მაკლია, არც ესე, არც მეორე. თქვენ მაღაზიაზე სკდებით პროჭზე გულზე, რომ ესე რა ქვია, ვერ ესე იგი რაც არ გააკეთეთ ცხოვრებაში, ვერ დააშინეთ ტრანსგენდერი ქალები. ანუ აი რაზე გიждდებიან, იცი? და მე დაცვაზე გამოდიან. ხო, რაც არ უნდა გააკეთონ, ხო, ვერ დააშინენ ტრანსგენდერი ქალები საქართველოში. მე ბულინგი და დაცვა. აი ხო, ხა ის ცუდი ამბავი მოხდა საქართველოში, კესარი ამოკლეს, მერე ეს კანონი მიიღეს და ანუ ტრანსგენდერი ქალები ჩვეულებრივად საქართველოში დადიან სალონებში მიდიან, გასართობად დადიან. ანუ ვერ დააშინეთ და რო ვერ დააშინეთ, მაგაზე ხართ გულზე გამსკდარი. ანუ იმიტომ რომ არასდროს არ გამოგივათ ეგ ტრანსგენდერი ქალები არ არიან აი ესეთი არც ესეთი დაბალი ღობეები როგორებიც თქვენ გონიათ. შეიძლება ვიღაც გეები დააშინოთ, მაგრამ ტრანსგენდერ ქალებს ვერ დააშინებთ რა არის? სენდვიჩი ამოვიტანე, სენდვიჩი ვჭამე. წყალი მაშინ გითხრა რომ მე წამალ და თუ მანამდე. მაშინ. ამ დავლიე. კი ბატონო. მე ვერ არ დავიღო მე ჭამო. არ მინდა გავსკდი. ეს ხალია კაი. სამოპედურს. და არა იცის მეტი რა უნდა ქნას. დაეჯვა საკადრისად. გადამდები გონიათ ეს ტრანსგენდერობა. არა, მაგაზე არ მაქვს საუბარი, მე მაქვს საუბარი აქ დაშინებაზე და ამაც რეალურად რაზე ბრაზდებიან ესეთ. იმაზე კი არ ბრაზდებიან, რომ ვიღაცა ტრანსგენდერი ქალი არ. არა, უბრალოდ ესეთ ბრაზდებიან ჩვენს გაბედულობაზე. ნუ თუ არ არიან. როგორი გაბედულები ვართ. ხო იმის. ვის? ხო არა. არ ვიცი. ხო, ის კაცი ხო, ხმარია. და მე გადმოდიან დაბულინგება და ცინვაზე და ვითომ ნერვი რომ მოგეშლა როგორ ავარდი, ანუ თავის ლოგიკა ხო, უბანში თუ ესე კი საქართველოში როგორ არის, თუ მაგალითად 4-5 ბიჭი დგას ერთად და შენ ხარ ერთი ტრანსგენდერი ქალი, რაღაცას მოგაძახებენ, არ არის გამორიცხული, ანუ დიდი ალბათობით მოგაძახებენ, მაგრამ თუ მარტო არის რომელიმე შანსი არა, არ არსებულია რომ რამე მოგაძახონ. აი არ არსებული არის ხალხ პრაქტიკაში არ არსებული. მიუბრუნდებ და გარბიან აზრი. ანუ რამდენი გაქცეულა ვაჟი და ვაჟაზე. მე ეგ ვიცი და კომენტარები, ანუ პირადად შეხვდა შეიძლება ისა რა ქვია გერდის ცალკე შემოგცინები. ცალკე შემოგცინები კი შეიძლება ყლეს ვერ აგდებიებენ ტრანსები პირიდან. რამდენიც გინდა იმდენი არის. ორკე ამ ქონდა ეს მაინც მეჭამა დაბადებული. ქალ გასკდი საჩუქრებით და კიდე ტორტს ამბობ? რა გასკდი საჩუქრებით, რა დიდი რა ქალ 1200 1300 ევროს რა რა. გაჩუმდი შეიგდენა. ნუ ხარ უმადურე. მე მოდა. ვაიმე დედა, მე ჩემ დაბადების დღეზე მაგდა მასეთი ფასიან რაღაცები არც მიმიღია. რა მივიღე? ვაფშე ჩემ თავს გავაკეთე. და ჩემ დაბადების დღეზე ვინ რა მაჩუქა, ეს მაინტერესებს ეხა. ეხა რა ხარ დაბადების დღე ვინ რა მაჩუქა? შენ მიყიდე თმები, იგიც გაფუშტა. მაგრამ მე იაფად მოგყიდე თმა, კიდე რა იყო? მოკლედ მე გამოვასწარ მერე. არა, რაც ხა მაჩუქე შენ თმების გარდა. ფული მე მგონი. არ ვიცი, მე გამოსწარ ახლა გაჩუქე, საჩუქარი ანუ. ახლა სამაჩუქე. აუ, ხო. მაგრამ სხვა არ ვიცი დაია. მე რა გაჩუქა. ვინ რა უნდა მაჩუქოს? მე რა. დათვიჩას არაფერი არ უჩუქებია. ვიყურება. ევაიას არაფერი არ უჩუქებია, ევაიისთვის დაბადების დღეზე მეც არაფერი მიჩუქებია. არა, ფენი უყიდე, ხო? ფენი უყიდე. გადააგდოსი ფენი, ჩემი ნაყიდი ფენი. მადლობა მარი. იმას დუხი უყიდე, დათვიჩას არაფერი არ მიყიდა დაბადების დღეზე. ნამუსო. აბა ხა მე რო უყიდი, იმა რატო არ უნდა მიყიდოს? მაგი ვალია დედა. ნამუსი უნდა გაგაჩნდეს ადამიანს. ტყვის ვამბობ ხალხნო? ლატარია ჩვეულებრივ. ლატარება რა არის? ნამუსო. არაო, რატო არა გო? მართალი ხარ. მართალი აბა რა ვარ? მადლობა მერაბი. აბა მე რო ყიდო შენ რა უნდა მიყიდო? კიდე ვის რა ვაჩუქე? დედა ჩემაც არ მაჩუქა არაფერი, არც ჩემმა და არ მაჩუქა არაფერი. მე ვაჩუქე ორივეს, ახლა მაგერის დაბადების დღეები მოდის, არაფერს არ ვაჩუქებ. არა ბიჭოს. დღეს რა იყიდე გვარი? ვაიმე, არაფერ გო დუხი უყიდი ამას და საჩუქრები მოყვა იქიდან, რა ქვია. ქართველი ქალი მუშაობს ისიპარში აქ და ორივეს გვაჩუქა ერთნაირად. ნახეთ. მე რა წავიწე ტესტერი უკაცია რა. ხო მოგეცი. აბა ნუ არა ჩემთან ტესტერი ჩემთან. არ ვიცი. მოგეცი დაო. ხო არ დაკარგე, სადმე. ნახეთ დიორის მაკიაჟის ჩანთა. გვამნა ამ ჩანთებს ხო საქართველოში რო ყიდიან? ვაიმე ეს გვერდი რო არის რაღაცა, ანუ რაღაცას მაკიაჟებს რაღაც უნდა მოყიდა ხო მოყვება საჩუქრად ესეთი ჩანთები. ხო და საქართველოში ყიდიან, ქალო ამგე 70 ლარად. მანდა კი. ვაიმე ჩემმა მეუღლემ მოგილოცა დაბადების დღე დევიდმა ამერიკაში მილიონერი საქმე რომ ელოდება. დევიდი? ხო, დევიდი. დავიდი, მადლობა დავიდი. დიორის ჩანთა მაჩუქა მაკიაჟის, კიდე მაჩუქა კენზოს ყელსახვევი. აი ესეთი. მოგისყიდია ხო? საქართველოში ხო, ქალო? და აქ ეხლა ეს საჩუქრები არის, მაგრამ ყველას არ ჩუქნიან აშკარად. გო ბრუტიანი ხარ და რაფერ დეინახე, ეხლა კაი ბიჭი როა. დღე ძლივს ვიყურები თვალებში. და კიდე რამა, კიდე ტესტერები არის, ხო? უნდა მოტესტო. და მოგეცი ორი ცალი ეტყობა ჩააგდე სადმე. შენ რა ცხოვრობ? მე სოფალი მეკეთე. კაი ბრუტიანი ხარ. აბა დამიდებ თუ დევინახავ კიდევ. თუ შეჭკე დაინახავ. ვიმე გაეთრი აქედან იატაკქვეშელო ვირთხა, ჩმორიკა. მე კი გადაგიგლობია. საკუთარი ჩრდილისაც რო გეშინია. ოი შენ კოკოლას ვაგდებდი. რა ღირდა დუხიო, გო რა ღირდა 90 ევრომდე ღირდა. მაგრამ მე დამაკლდა ფული 10 ევრო ეფასეკნება გავაკეთა და ამან დაამატა, რამდენი დაამატა გო? 7 ევრო დაახლოებით. 7-8 ევრო დაამატა ამან. ანუ საჩუქარზე დავამატებიე ფული. ისიპარში. ცენტრალში არის, ცენტრალზე. მე შემიძლია შენთვის და 200 რო ღირდა უთხრა დავადების რო ღირდა ნახავს მე მოგცემ და კიდულობს მაინც. ხო. ხო, ხო სხვა რაღაცა უნდა მეყიდა დაბალფასიანი და. ოი არა, კაი სუნია, გოგო. კაი სუნია. ტკბილია, მაგრამ მე შენთვის ტკბილია, ხო? აუ, ის სკანდალი არ იყო, ცოტა ხო შორის. ესე კომენტარ გაეცი პასუხი. ა? რა ხარ, გო მაგი რა არის ხები შეგითხელდაო? ვინა? არის მე მარია გამოგიკვეთავს, რაში გამოგიკვეთავ? მარია გაიხარე ჩემო კარგო. ასე მიზეთ რა ის არა გოგო მარიამ რაშა გამიკვეთას დაამატა და უყურა. სელინა 170 დაბალიაო. ბიჭისთვის თუ გოგოსთვის გააჩნია, გოგოსთვის იდეალური არის. ბიჭისთვის ცოტა დაბალი არის მგონი. მე ამას რატო არ მუთავთ? ამ ყლის შვილს. მოთხნა წინ. ანუ კაი, ყლეობა სტანდარტები არის, სიმაღლე, დაბალი, მაღალი, რა მნიშვნელობა? ნუ ეხა ჩემ გემოვნებაში ჩემთვის 170 დაბალი არის ბიჭისთვის, მაგრამ ისე რავი, ანუ ანუ ჩემ ჭირმე სცენაროლოგიაში მაინც ყველა თანაბარია, თავი უდოს ბალი. 171 ვარ და თავი კარლიკი, კარლიკი რა არის? კარგად, შენ როგორ ახარ? დავიდი შენთან მუდრელი არაა სიცხულე შენ. ვაიმე დავით, შენ დამიბაბანე. სიცხულე შენი თავი. ვაიმე, ჩემი ქმარი უნდა იყოს მოდელი, აბა ვინ უნდა იყოს ჩემი მომავალი საქმე? ისე ვდები, მაგ რატო არ ყავს? დავამატე, ახლა არ უთქვი არასდროს და ჯუჯა კარლიკიო, ვაიმე რატო არის ჯუჯა 170? ნუ ისწავლე შენ ღრიმა. ბიჭი ხარ თუ გოგო ხარ? მადლობა მაშო. დაო, შენ ახარ მელია, ხო ხარ მელია? ო, მოდი და, ვაიმე თმები, ვაიმე. მოდი მიესალმე ხალხს. ხო ხარ შენ მელია? გაწე აპროჭ რა მომადე სახეზე. შეიძლება საფილმს უყუროთ. რა ფილმს, როგორ მიყვარხარო, ვაიმე გაიხარე ჩემო კარგო. ვაიმე გიო მადლობა, დიდ რა კაი ბიჭი არის ეგ გიო. გიო რამდენი წლისა ხარ? რა კაი ფილმი. ჩემ დას მოეწონე გიო, პატიოსანი დამყავს. ნახე. პატიოსანი გოგო არის, დაფარულები აცვია სულ. საშიში ფილმი რო იყოს. საშიში არ მყავ ხარ აგე? ორი დღე ვიყურებ მე და არ ვუტარო. და მე აქ გამომივიდა რაღაც ფილტრისგან არ ჩანს. ფილტრში არ ჩანს კოლო. აფოტოუდებს ეგი. ვის? და მე თვალების ყოფილები სხვა რაღაც მეგონა. და მე ეს ვინ არის? მარია შენი და კი ჩვენ დები ვართ. კი, ჩვენ ავართ დები, ჯემალიას გოგოები. ანუ მამით ერთი ვართ, დედით სხვადასხვა. კაცი, კუკლას უყებ, და მე არ ხარ დაბალი, კაცი რა კომპლექსებთ ჰა? აი ჩემთან არატო არ ხო იქაც ხო უყებ ესე იგი. მე ბარბის მე ვარ მაგი. რომელია საათ მეზობლე მაგარა მახსოვს. ა? მაინი დიდა გაჩუმ შენ ბოზის დაგდებულო. ორი ბიჭი არ უყებ. გამოდი აქით. გამოდი ერთი მოჯმა ხარ. ერთი მოჯმა ხარ. ხო, კაი ფილტრი არის. ერთი მოჯმა ხარ ბიჭო, რა გაყეფებს? ა? კამერაში შემოტროლეთ ფილტრი ეს მართე. და გვიჟეტი როგორ ვიცი დადიყო? გამოდი ბიჭო აქეთ, ნუ ყეფავ ხარ. სლელიშვილი. შენ ხო კიდე დადგა იქანე. გამოდი ბიჭო. კაცი ქვია ეს ვინ არის და სელიას დიშვილია. ჩემი დიშვილია მარიას ნაბიჭვარი. დახმარების დღეს და შემეჭინა. ვაიმე გო იმას ფეხებს როგორ ყვავილი მოძრაობს და მაგას უყეფავს რომ მოძრაობს. მე მგონი ბარბის უყევს, ახლა 4 საათია. გო დაწეკთ მე დეიძინეთ. ჩვენ და პირველია. ჩვენ ისე გამოდი აგე. გამოდი ბოზის დაგდებ. ბობო, ახლა შენ დეემატე ქვემოთ კიდე. იმან იქედე თუ იკავო. გო გააჩუმდით, გო გარამასახლებენ მეზობლები. ბობო. ლოგის ქვეშაა შემძვრალი. სელნას ლაივს გათიშოთ ატო ვაიმე ბევრს უჩვენებს ეგრე. კაი გავედი ხახო გავედი მოდი დაწეკ თქვენს ეიძინით ერთი. გაცდენთ მე.